მოგესალმებით ყველა შემოგვიგულებო. თქვენი მყოფები არხზე ისწავლე ყველაფერი კომპიუტერზე. დღევანდელი ვიდეო გაკვეთილით მე მინდა გაჩვენოთ თუ როგორ შეგვიძლია ძალიან მარტივად უახლესი ბანდიკამის დაყენება. პირველ რიგში თქვენ დაგჭირდებათ ამ უახლესი ვერსიის გადმოწერა, რომლის ლინკიც იქნება მითითებული ვიდეოს აღწერაში. ეს არის ვერსია 7.1.2.451. როგორც კი გადმოწერთ მას, სანამ დააყენებდეთ აუცილებლად თქვენი ანტივირუსი, გადაიყვანეთ მეგობრებო ASET რეჟიმზე, ანუ გაუთიშეთ დროებითი რეალური დროის დაცვის რეჟიმი, ვინაიდან და რადგანაც არ მოხდეს ბანდიკამში არსებული KGN-ის დეაქტივაცია. ეს KGN-ი არის ერთგვარი ფუნქცია, რომელიც ბანდიკამს უფასოდ ააქტიურებს და აძლევს სრულ პროფესიონალურ ლიცენზიას. ამის შემდგომ უბრალოდ ამოააქტივებთ WinRAR ფაილში არსებული ყველაფერი, რაც არის მასში მოთავსებული. შემდგომ გახსენით ეს ფოლდერი და ჩართეთ საინსტალაციო ფაილი. დაელოდეთ რამოდენიმე წამი. აირჩიეთ შემდგომ უკვე თქვენთვის სასურველი ენა, რა ენაზეც გინდათ რომ ბანდიკამმა იმუშაოს. ჩემ შემთხვევაში ეს არის ინგლისური. შემდგომ ოკეი. აუცილებლად გავთიშოთ სარეკლამო შეთანხმების გრაფა, რათა არ მოხდეს ჩვენს ბრაუზერებზე პარტნიორული რეკლამის ასე თქვა განთავსება. შემდგომ next, აქაც next და install. დაველოდოთ რამოდენიმე წამი. დავაჭიროთ ES. ხედავთ რომ 2024 წლის ვერსიაა. და ბანდიკამი არის სრული მეგობრებო, მას აქვს სრული პროფესიონალური ლიცენზია. აი ესე ძალიან მარტივად შეგვიძლია ჩვენ უახლესი ბანდიკამის დაყენება და შემდგომში უკვე მისი გამოყენება. დღეისათვის სულ ეს იყო რას თქვენთვის შეიძლება მესწავლებინა და გამეზიარებინა. თუ რომელიმე თქვენთანაც გექნებათ რაიმე სახის შეკითხვები, თქვენ შეგიძლიათ დაწეროთ ეს შეკითხვები კომენტარებში ან დამიკავშირდეთ უშუალოდ მე ჩემი Twitter აკაუნტისა და იმეილის გამოყენებით, რომელიც მითითებულია აბსოლუტურად ყველა ვიდეოს აღწერაში.